Alexei Navalny's Rasa Martleba საერთაშორისო საზოგადოების კრიტიკა გამოყო. Ადამიანის უფლებათა ორგანიზაცია Amnesty International მაჭიროვის სასამართლოს პროცესს პაროდია უწოდა. Განაჩენი პოლიტიკურად მოტივირებულად შეაფასა. Ვერდიქტის პოლიტიკურ სარჩულზე ისაუბრა რუსეთში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც. Რუსი ოპოზიციონერის დაპატიმრება უარყოფითად შეაფასა ევროკავშირმა უმაღლესი კომისრის ეტრინ ეშტონის განცხადებით სასამართლოს განაჩენი რუსეთში კანონის უზენაესობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. Alexei Navalny's ვერდიქტი ბარაკ ობამას ადმინისტრაციამაც გააკრიტიკა თეთრი სახლის პრესპიკერმა რუსეთის ხელისუფლებას ოპოზიციონერ აქტივისტებზე ზეწოლის შეწყვეტისკენ მოუწოდა. American შეერთებული შტატების შეშფოთებული და დამწუხრებულია ოპოზიციის ლიდერისა და კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლის ალექსეი ნავალნისა და მისი თანამოაზრისათვის გამოტანილი განაჩენის გამო. Ორივე მათგანს ხანგრძლივი პატიმრობა პოლიტიკური მოტივით მიუსაჯეს. ნავალნის განაჩენი რუსეთის ხელისუფლების შემაშფოთებელი ტენდენციის უკანასკნელი მაგალითია, რომელიც მიმართულია დისიდენტებისა და სამოქალაქო საზოგადოების შევიწროებისაკენ. Ჩვენს ღრმა შეშფოთებას იწვევს ქვეყანაში არსებული პროცედურული ხარვეზები.